ვთვლი, რომ ეს პროცესი ამიტომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამიტომ არანაირად არ უნდა დაუშვას არავინ და საზოგადოებამ, რაც თავარი საზოგადოება არის, რა თქმა უნდა, ყველა პროტესტის მომძრავებელი ძალა, რომ ხელები ჩამოუშვათ. Დღეს მთავარი არის, რომ უნდა ვიყოთ ბრძოლის უნარიანად, იმიტომ რომ ყველაფერი გვაჩვენებს, მტკიცებულებები გვაჩვენებს, ფაქტები გვიმყარებს უკვე ამას და გრძნობთ ჩვენ ამას, იგრძნობა კიდეც და სულ იგრძნობოდა, რომ დღეს ქართული ოცნება არის რეალურად დამარცხებული პარტია, გაშვებულია ეს პარტია ხელისუფლებიდან, ხელისუფლება არის შეცვლილი საქართველოში, მაგრამ უზურპირებას და მიტაცებას ცდილობენ და ფიქრობენ, რომ ეს უნდა გამოუვიდეთ. თუმცა სამოქალაქო წინააღმდეგობა, წყობრი, თანმიმდევრული, მშვიდობიანი პროტესტი, მაგრამ წინააღმდეგობა უნდა იყოს აქ გამოსავალი და უნდა იყოს ის, და ხვალინდელი დღე უნდა იყოს ის, რაც ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვმატებს ოპტიმიზმს, იქნები ძალიან ბევრი, დარწმუნებული ვარ, ეს ოპტიმიზმი და ეს შემართება და ეს მუხტი ჩვენ გვჭირდება. გასაგებია ყველაფერი, რომ შეიძლება იყო პირველი დღეები ნიჰილიზმი, თუმცა აქციაზე გამოჩნდა, რომ მართლა ძალიან ბევრი ვიყავი, დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო მეტი ვიქნები, იმიტომ რომ უსამართლობა სამ ქვეყანაში არავინ არასდროს შეგუებია. ნიჰილიზმი იყო იმის გამო, რომ მეტ აქტიურობას ითხოვდნენ. რა თქმა უნდა. ნიჰილიზმი არ იყო, რომ ხელები ჩამოუშვათ. პირიქით, საზოგადოებაში იყო ძალიან დიდი მუხტი და ისინი პოლიტიკურ გაბრაზება იყო. მაგრამ ერთგვარი შოკიც იყო, ხო, როდესაც გართმევენ ამ ხელ არჩევანს, ესეც იყო. მაგრამ მე მგონია იმ აქციამ დაადასტურა, რომ ხალხი ბრძოლის. აბსოლუტურად, აბსოლუტურად დაადასტურა და პროცესი ასეთი არის, რომ ჩვენ მაგალითად აი იგივე რაც თქვით, რომ რუსული კანონის დროს რაღაცნაირად ვიყავით ავანგარდში ამ ყველაფრის, დღეს ვიქნებით იქ, რა თქმა უნდა, ავანგარდში ვიქნებით და ჩვენ იქ ვიდგებით ბოლომდე. მაგრამ ვართ მოქალაქეებად, ვართ თანასწორები და დღეს პოლიტიკური პროცესი არის და ოპოზიციაზე არის დღეს მეტი პასუხი.